ამოთხოვნებზე, რომ წამოიყვანოთ ხელისუფლება. ჩვენ პირველ რიგში ჩვენი როგორც იმ ბანერის შინაარსი რომელიც მე მეჭირა ხელში მიმართული იყო იქითკენ რომ საზოგადოებას მოუწოდოთ აპოლიტიკური პროტესტისკენ, ანუ რომ გავაჩინოთ პრეცედენტი ისეთი პროტესტის, რომელიც არ არის ასოცირებული არავითარ პოლიტიკურ ძალასთან ან პოლიტიკურ სუბიექტთან. ანუ ჩვენ გათვლა გვაქვს ყველაზე მეტად ადამიანების იმ კონტინგენტზე, რომელიც არის ყველაზე დიდი და რომლებიც სწორედ წარმოადგენენ იმ მასას, რომლებსაც არ უნდათ რომ თავიანთი სახელის ასოცირება მოხდეს რომელიმე პოლიტიკურ დასახელებასთან. ანუ ჩვენი მოწოდება უფრო მიმართული იყო საზოგადოების მხრიდან, რომ ადგნენ და გამოვიდნენ ქუჩაში ადამიანები, მიუხედავად იმისა, რომ არსებობს იმის რისკი, რომ შეიძლება მათ ესროლონ ტალახი, უწოდონ რომელიმე პოლიტიკური პარტიის წარმომადგენელი და ანუ ეს იყო ერთგვარი შეგულიანება თანამოქალაქეების მისამართით და ერთგვარი მაგალითის ჩვენება, რომ მიუხედავად იმისა, რომ არის რისკი, რომ ჩვენი სახელი ამოისვაროს რაღაც სხვადასხვა უარყოფით ტერმინებში, ჩვენ ამის არ გვეშინია და ჩვენ გამოვდივართ უსამართლობის წინააღმდეგ და სიმართლის მხარდასაჭერად. გიორგი, დღეს ისეთი სიტუაცია შექმნა ქვეყანაში ხელისუფლებამაც და ოპოზიციამაც, რომ კონკრეტ რაღაც პოზიცია ერთ კონკრეტულ საკითხზე, რომელიც ვთქვათ ხელისუფლება შეიძლება არ მოსწონს ოპოზიციას, მოსწონს ამ პირიქით, ასოცირდება პოლიტიკურ ძალებთან. კი, რა თქმა უნდა, ასოცირდება ყველაფერი პოლიტიკურ ძალებთან, მით უმეტეს ისეთ ქვეყანაში, როგორიც ჩვენ ვართ, მაგრამ როგორი სიტუაციაც არ უნდა იყოს შექმნილი ქვეყანაში და რა ფონიც არ უნდა იყოს, ჩვენ დავინახეთ ზაზას არალიზის მხარდასაჭერ პირველ აქციაზე რამდენი ადამიანი გამოვიდა ქუჩაში და მაშინდელ მუხტს ზუსტად ჰქონდა ის ენერგია, რაც ახასიათებს სახალხო პროტესტს, ეროვნულ პროტესტს, რომელსაც როგორც არ უნდა ეცადონ ავისურველი ძალები ვერ დაარქმევენ რაიმე სახელს. ვერ უწოდებენ ნაცებს და ვერც ქოცებს და ანუ ვერავითარ იარლიქს ვერ მიაკერებენ ათასობით ადამიანს, რომელიც ჯანსაღი პროტესტის არის გამოსული ქუჩაში. ანუ ჩვენ გვინდა რომ ამ ბუხტს აუჭიროთ ხარი, ამ ბუხტის სტიმულირება მოვახდინოთ და ანუ შევინარჩუნოთ ეს ჯანსაღი პროტესტი საზოგადოებაში, მიუხედავად იმისა რომ არსებობს რისკი, რომ შეგვიქმნან ცუდი ფონი, დაგვიგონ რაღაც მახე და ზოგადად მოაქციონ რაღაცა აუბედით კალაპოტში ჯანსაღი სამოქალაქო მოძრაობა. ჩვენ არ შევეგუებით ამ რისკებს, არ შეუშინდებით და დავრჩებით აქტიურ სამოქალაქო პროტესტის გამომხატველ ადამიანებად, რომლებიც არ ჩაიქრებენ ხელს ამ ქვეყანაში მიმდინარე პრობლემებზე და არ აქცევენ ზურგს თავიანთ ერთს და თავიანთ საზოგადოებას. როგორც მივხვდი, რაღაც ადამიანების ჯგუფი ხართ, რომელიც გაერთიანება დაპირებთ ჩამოყალიბებას, ხო? კი, ჩვენ ანუ გეგმები ბევრი გვაქვს, შეიძლება შემთხვევითი ადამიანების ჯგუფი, რომლებმაც ინტერნეტით გავიცანით ერთმანეთი, პირობითაც დავირქვით ანუ Facebook ჯგუფში თავისუფლების გამორჩელებელი საზოგადოება, შეიძლება ეს სახელი შეიცვალოს, შეიძლება ეს ჯგუფის რეფორმირება მოხდეს, ანუ მომავალში რა მოხდება ჩვენ ზუსტად დანამდვილებით არ ვიცით, მაგრამ რაც თავია, გვაქვს კონსტრუქციული განწყობა, გვაქვს მონდომება, რომ რაღაცნაირად მეტი სიჯანსაღე შემოვიტანოთ ქართულ პოლიტიკურ საზოგადოებრივ არენაზე და ასე ვთქვათ, ვიაქტიუროთ პროდუქტიულად და პროგრესულად. მადლობა გიორგი რჩეულიშვილს, სამოქალაქო აქტივისტს, რომელიც იყო ჩვენი სტუმარი. ახლა კი მოუსმენთ ერთიანი ნაციონალური მოძრაობის წევრს და ვისაუბრებთ სამედიცინო დახმარებაზე პოლიტიკური ნიშნით ამ ქვეყანაში და ყველაფერი თითქმის არის პოლიტიკასთან დაკავშირებული. ერთიანი ნაციონალური მოძრაობის წევრი ნინო კვიტაიშვილი არის ჩვენი სტუმარი, რომელიც გუშინ აქციაზე დაშავდა, იმყოფებოდა ინგოროყვას კლინიკაში, თუმცა